მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენი ყოფები ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ, რომ არ იყოს სტუმრი სადუსი შემოსული. თქვენ სინაშია ჯეინ ოსტინის ტარო და მინდა თქვენთვის გავშალო ჯეინ ოსტინის ტარო ასეთ თემაზე. ადამიანი, რომელმაც თქვენი გული დაიპყრო. Მისი ფიქრები, ინტერესი. Მომავლის პერსპექტივა ამ ადამიანთან, ამ კონკრეტულ ადამიანთან. ჯეინ ოსტინია თქვენს წინაშე. Და შეიძლება დავიხმარო ჩვეულებრივი ტარო რაიდერიც. Ჩვენი ტარო რაიდერი. ესე იგი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ახლა რამდენიმე წუთში. ესე იგი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე. Ადამიანი, რომელმაც თქვენი გული დაიპყრო. Მისი ფიქრები, ინტერესი, მომავლის პერსპექტივა. Საინტერესოა, ხო? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Სქემის მიხედვით და 6 შეკითხვა იქნება დასმული. 6 შეკითხვა. ეს შეკითხვებია: როგორ ხედავთ ეხლა ტარო ამ ადამიანთან ერთად? მეორე: ჩაფიქრებული პიროვნება, მისი კეთილსინდისიერება. Მესამე შეკითხვა: როგორი ქალი ხართ მის თვალში? მეოთხე შეკითხვა: მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. მეხუთე შეკითხვა: თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ? მეექვსე შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა და მომავალში? მოახდინეთ კონცენტრაცია ტაროზე, ჩაიფიქრეთ კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც გნებავთ გაიგოთ ეს ინფორმაცია. Კიდევ გეუბნებით, ეს არის საჯარო გაშლა და ყველაზე, რა თქმა უნდა, არ რეზონირდება. Თუ უფრო ზუსტი ინფორმაცია გნებავთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ თქვენთვის, ინდივიდუალურად. Მოკლედ, ჩაიფიქრეთ თქვენი შეკითხვა, თქვენი ის პიროვნება, ვიზედაც უნდა გაიშალოს ახლა ტარო. ვნახოთ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ახლა ტარო თქვენ და მას? მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული პიროვნება, მისი კეთილსინდისიერება. მესამე შეკითხვა: როგორი ქალი ხართ მის თვალში? მეოთხე შეკითხვა: მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. მეხუთე შეკითხვა: თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ? და მეექვსე შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა და მომავალში? ანუ რამდენად პერსპექტივაა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად? კარგი, დავიწყოთ. Როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა მასთან ერთად? აი ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? ერთი წამით თქვენ ხედავთ აქ ბედნიერს და მეოცნებეს. ბედნიერს და მეოცნებეს. ანუ რა ხდება? ესე იგი, თქვენ ბედნიერი ხართ ამ ურთიერთობაში და ოცნებობთ ამ ადამიანთან ერთად ცხოვრებას. ამ ადამიანთან ერთად ბედნიერებას, ოჯახის შექმნას. მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული პიროვნება, მისი კეთილსინდისიერება. ვნახოთ აბა, მისი კეთილსინდისიერება. ეს ამ ადამიანის რაღაცა სისავსე ჩანს. ერთი წამით აბა ვნახოთ.
ეს არის ვალეტის თასები. იცით რა არის, მიდაგითხრათ რომ მაინც და მაინც არ დაიჯერება ამ პიროვნების. ეს ადამიანი არის ძალიან რომანტიული, კი ბატონო, და ძალიან ესეთი სასიყვარულო თავგადასავლები უყვარს გესმით და ამიტომ არ გირჩევთ რომ ძალიან ნუ შეიყვარებთ ამ პიროვნებას, იმიტომ რომ რამე რომ მოხდეს მე გეტკინებათ, გესმით, სული გეტკინებათ. ამიტომ არ გინდათ ძალიან ნუ შეიყვარებთ და ძალიან ნუ შეტოპავთ ამ გრძნობებში. როგორი ქალი ხართ მის თვალში? მესამე შეკითხვა. ეს არის რვიანის მონეტები. თქვენ მის თვალში ხართ სერიოზული ქალი, კი ბატონო? Კარგი ჭკვიანი გოგო ხართ, აგრეთვე მშრომელი გოგო ხართ, ხართ კიდევ როგორ იცით, რომ აი საქმიანი, კარიერით დაკავებული და ის ხედავს, რომ თქვენ გაინტერესებს თქვენი კარიერული განვითარება, თქვენი კარიერული წინსვლით ხართ დაკავებული, გესმით? ეს ადამიანი ამას ხედავს და სხვათაშორის აფასებს კიდევაც ამას თქვენში. მეოთხე მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. აი აქ უკვე ამოვიდა. აქ უკვე ამოვიდა პიროვნება, ცოტა არ იყოს დაფარული პიროვნება, რომელიც ბოლომდე არ ამშღავნებს თავის ხასიათს. აბა რა უნდა ამ პიროვნებას? ჩემო კარგო, მე მგონი ეს უკვე მოხდა წარსულში, რაღაცა ისე მგონია, იმიტომ რომ ამ პიროვნებისგან თქვენ გულისტკივილი გიჩანთ, გულისტკივილი ჩანს ამ პიროვნების მხრიდან. აბა ვნახოთ მეხუთე. თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ? იცით რა არის, აი აქ ჩანს ტუზების, კვერთხების ტუზი. კვერთხების ტუზი, ნუ აი როგორც ქალი ძალიან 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 მაგრა მოსწონ ხართ და ძალიან დიდი ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ. ეს არის ტუზი, კვერთხების ტუზი. და ვნახოთ მეექვსე, როგორ ხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა და შემდეგ მომავალში? როგორ ხედავთ ტარო ეხლა და ნუ ეხლა ასეთნაირად ხართ? შეყვარებულები, რომანტიული ურთიერთობა და აქვე ამოვიღოთ აბა მომავლის კარტიც. შემდეგ პერსპექტივა, ურთიერთობის პერსპექტივა. აქ ამოვიდა ესე იგი ორიანის თასები. თქვენ არჩევანს აკეთებთ და რაღაცას ფიქრობთ, იცით? შეიძლება კიდევ სხვაც გამოგიჩნდეთ. აბა ვნახოთ სხვა თუ ჩანს ვინმე. აქ ამოვიდა თასების, აქ ამოვიდა იმპერატრიცა. იმპერატრიცა თქვენ ამოხვედით. ეს არის ძალიან მომხიბლავი ქალბატონი, თქვენ ხართ მომხიბლავი. ეს ადამიანი ადვილად ვერ გავა თქვენი თქვენი ცხოვრებიდან, ჩემო კარგო, მაგი არ იფიქროთ რომ ის მიგატოვებს თქვენ. არა. უბრალოდ რა არის, იცით? მოდით აბა მე ხა მაინტერესებს ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. რამდენად ადეკვატურია თქვენი გრძნობებისა ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. იცით რა არის, აი თქვენ იმდენად ძლიერი და იმდენად ჭკვიანი ქალბატონი ხართ, რომ ძალიან მიზანში მოახვედრეთ პირდაპირ. ეს პიროვნება არის ზუსტად სათქვენო. მე მგონი ხედავთ, რომ აწითლებულია მთლიანად კარტი, თუ არ ჩავთვლით აი ამას, ამ ორ არკანს და აქ ჩანს უბრალოდ ქონდათ თქვენ რაღაც ისეთი უბრალო კონფლიქტი, რომელმაც ჩაიარა და აი ეს კონფლიქტი დაგეხმარათ თქვენ ორივეს, რომ უკეთესად გაგეცნოთ ერთმანეთი. სხვა დანარჩენი სულ აი გადაწითლებულია, მინდა გაჩვენოთ. ნახეთ, გადაწითლებულია, სულ წითელი, წითელი, სულ წითელი და გრძნობები და გულები და სიყვარულები. ეს არის თქვენი პირველი ვარიანტის პასუხია ეს. და ნახოთ აბა რამდენიმე წელიწადში თქვენ ორივეს როგორ ხედავთ ჯეინ ოსტინის ტარო. ეს არის იეროფანტი. Ну, რამდენიმე წელიწადში არა, უფრო სწორად ძალიან მალე. აქ ჩანს ხელის მოწერის, თუ რა ქვია, ჯვრის წერის და რაღაც აი ამდაგვარი. აი ნახეთ ესეც, ნუ ასასაული. ამ დროს კარგად ავჩეხე დას და აი კიდევ გაჩვენებთ ეს დამატებითი არკანებით რო დავდე. ესენიც კიდე გულები და სულ ესეთი პენტაკლები ამოვიდა თქვენკენ. პირველი ვარიანტისთვის არის ეს ინფორმაცია.
Martalia rtuli pironeba, minda gitrat, rtuli pironeba, magram ghirs motvena, imitom rom, aba vnakhot rogor khedavt tken ert ojakhat. Ert jerkvesh, ert ojakhat rogor khedavt tken tkenda mas. Aba vnakhot sasauli ra, sasauli pirdapir, ai bednereba, akamovida tuzis tasebi, tuzis tasebi, esets gznobebtan aris dakavshirebuli da didi siqvaruli. Kho, ai ra vitsi, unikaluri karti amovida, unikaluri, su gulebi, su tsiteli, su pendaklebi, ubrot ai es rom amovida, aman chota shemashina, magram nu esets, esets kho autsilebeli, kho sad aris su dalkhenili urtiertoba, kho ხან წაიკამათებენ შეყვარებულები, ხან რა იქნება, ხან რა. Და ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ორი ადამიანის ურთიერთობას, არა? Აი ესეთი, თქვათ ესეთი პატარა მცირე კონფლიქტები, იმიტომ რომ უფრო მეტი მონატრება იცის და უფრო მეტი შიში აქვთ მერე, რომ უი არ დავკარგო ეს ადამიანი, გესმით? Ერთმანეთის ფასს იგებენ ადამიანები, ერთმანეთის ფასს. Აი ასეთი კონფლიქტის დროს, კონფლიქტის დროს. Ხო, ესე იგი, ტარო რაიდერი არ დამჭირვებია, როგორც დამხმარეთ. Პირველი ვარიანტისთვის გადასარევი ინფორმაცია ამოვიდა. Მოდი ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. Ადამიანი, რომელმაც თქვენი გული დაიპყრო, მისი ფიქრები, ინტერესი, მომავლის პერსპექტივა. Აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Მისი ფიქრები, ინტერესი, მომავლის პერსპექტივა. Აბა ვნახოთ. Პირველი. Პირველი. Როგორ ხედავთ ახლა თქვენ ტარო? Მეორე. ჩაფიქრებული პიროვნება, მისი კეთილსინდისერება. Მესამე. როგორი ქალი ხართ მის თვალში? Მესამე. მეოთხე. Მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. Მისი გრძნობები. Მეხუთე, თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ? Ანუ რომელ ადგილზე დგახართ, გესმით? Აი მისთვის, აი ხო არიან მაგალითად მამაკაცები, რომ ყველაზე ბოლო ადგილას ყავთ თავიანთი შეყვარებული და ყველას აქცევენ ყურადღებას, ყველას უთმობენ ყურადღებას და სულ ბოლოს თავის შეყვარებულს. Და აი თქვენ რამდენად პრიორიტეტული ხართ მისთვის? მეექვსე, მეექვსე, როგორ ხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა და შემდეგ? Ვნახოთ. Როგორ ხედავთ ტარო ეხლა და შემდეგ? Პირველი. Როგორ ხედავთ ტარო ეხლა თქვენ? Აი ეხლა ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Ეს არის კვერთხების ტუზი და არის ძალა. Ძალა თქვენ მთლიანად შეპყრობილი, დაპყრობილი ყავთ ეს ადამიანი თავისი გრძნობებით, თავისი სულით, თავისი გულით, გესმით? მთლიანად თქვენი ზეგავლენის ქვეშ არის ეს ადამიანი ამ გრძნობებით. Ვნახოთ აბა ეს პიროვნება, აი აქვე შევეკითხები, აქვე შევეკითხები ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს არის დაკიდებული კაცი, ძალიან ნერვიულობს ეს ადამიანი თქვენზე. აწვალებთ? Რატო აწვალებთ? აი, ფიქრობს. ფიქრობს, როგორ გამოასწოროს თქვენთან ურთიერთობა. ნაბიჯის გადმოდგმა უნდა, მაგრამ ხო იცით მამაკაცური პატივმოყვარეობა, თუ თქვენ არ მიეცით ამისი რაღაც საშუალება, ის ცოტა ძნელია, ძნელია, ის ვერ გადმოდგავს ნაბიჯს ალბათ. Და ცოდოა, წვალობს, ფიქრობს, ნერვიულობს. Მეორე. ჩაფიქრებული პიროვნება, მისი კეთილსინდისიერება. Აბა ვნახოთ. მისი კეთილსინდისიერება. ეს ადამიანი ფიქრობს, რანაირად დაბრუნდეს, რანაირად შემოაღწიოს თქვენ სივრცეში ისევ. Რაღაც როგორც ვხედავ მე, აქ არის კონფლიქტური სიტუაცია, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა და ეს ადამიანი ფიქრობს, როგორ ნაბიჯი, როგორ გადმოდგას, რანაირად საჩუქრით მოვიდეს თუ რანაირად მოვიდეს. საგონებელშია, მოკლედ. Ნახეთ, აი, საგონებელშია ეს პიროვნება. Აქ ამოვიდა პენტაკლების ტუზი. Არ არის გამორიცხული, რომ ის საჩუქრით, ესე იგი, ეს არის მთავარი არკანი, სამყარო. Შეიძლება ეს ადამიანის, ესე იგი, ძალიან ძალიან მოსწონხართ, ძალიან მოსწონხართ და ძალიან უყვარხართ ამ ადამიანს. Შეიძლება საჩუქრით მოგადგეთ.
მესამე, როგორი ქალი ხართ მის თვალში? Როგორი ქალი ხართ? Ნახეთ. Როგორი ქალი ხართ მის თვალში? Ამ ადამიანს სხვა არავინ არ აინტერესებს, არც არავინ არ უნდა. Თქვენ მოიაზრებით მის ცხოვრებაში, როგორც ოჯახის მომავალი, მისი მომავალი ოჯახის ქალბატონი. Ქალბატონი, როგორც დიდი სახლის, პატარა დიასახლის, აი რაღაც აი ესე. Თქვენ მოიაზრებით მისთვის, როგორც მეორე ნახევარი ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ, მისი პატივისცემა თქვენს მიმართ. Ნახეთ. Პატივისცემა კი არა, თქვენ უძვირფასესი ხართ მისთვის. უძვირფასესი. Შემდეგ მეოთხე, მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. Მისი ფიქრები, მისი ინტერესი, მისი გრძნობები. Აქ ჩანს ვალეტის კვერთხები, აი მისი ფიქრები პირდაპირ მომართულია თქვენკენ, ნახეთ. კვერთხების ვალეტი. Ბაჟი, უბრალოდ კვერთხების ბაჟი. Შემდეგ და მეხუთე ნახოთ ახლა თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ. Თქვენ მისთვის რამდენად პრიორიტეტული ხართ? Პრიორიტეტული კი არა და პირველ ადგილზე ხართ თქვენ მისთვის. ეს არის რვიანის კვერთხები, ჩემო კარგო, მაგრამ რაღაცომღაც ეს ურთიერთობა არის გაჩერებული. რაღაცა წინ ვერ მიდის. Გესმით, რაღაცა წინ ვერ მიდის. რაღაცა უშლის ხელს. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მოშურნეები ყავდეთ ბევრი. Და აი თქვენი ხასიათიც. თქვენი ხასიათიც, იცით? თქვენი ხასიათი შემოკარგებო, რაღაცა თქვენი დამძიმებული ხასიათი ჩანს. Მე მგონი თქვენგან მოდის იცით პრობლემა. Უნდა შეიცვალოთ თქვენ მიდგომები, რაღაცა საკითხების მიმართ შემოკარგოთ. თქვენ ძაბავთ დამძიმებთ ამ ურთიერთობას. დედაშვიცა ვარ მართლა. თქვენგან მოდის ეს კონფლიქტური რაღაცა, აი დამძიმებული აურა თქვენგან მოდის, თორე ეს პიროვნება სულ წითლად და სულ ემოციებზე, სულ სიყვარულშია ეს პიროვნება. აი თქვენ ორის ბიოველი განსხვავდება ერთმანეთისგან ძალიან. ის არის ძალიან პოზიტიური ატმოსფეროთ, მაგრამ თქვენ ცოტა ძიმე ხასიათები გიჩანთ. Ხო და არ დაკარგოთ ეს პიროვნება, ჩემო საყვარელო, ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი, ასეთი ადამიანი დასაკარგი არ არის. Როგორ გხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა? Როგორ გხედავთ ტარო მის გვერდით ეხლა? Აქ ჩანს, ესე იგი, ესა ხმლების ოთხიანი. ხმლების ოთხიანი განცდებშია ეს პიროვნება ძალიან. შეხედოთ თქვენს განიცდით. Უბრალოდ არ იმჩნევთ, თორემ თქვენ განიცდით, იცით? Აი, არ გინდათ რა ამ ხელა პატიმოყარეობა და ამ ხელა, აი, რაკნას ბოლოს მუხლებში ჩაგივარდეთ? უყარხართ ადამიანს და ახლა რანაირად გამოხატოთ სხვანაირად? აქ ჩანს ათიანის კვერთხები. მოკლედ დიდი ძალის ხმევა საჭირო, რომ თქვენ რამენაირად, აი, თქვენი თავი აიყვანოთ ხელში და უფრო მეტად მოსიყვარულე, მეტი პოზიტივი. იცით რა, თქვენში არის დიდი სიყვარული. Მაგრამ მალავთ ამ სიყვარულს. ვისუმალავთ გამაგებინე ადამიანს, რომელსაც უყვარხართ? პირიქით უნდა დაანახოთ თქვენი გრძნობები, თქვენი სიყვარული და გაახარეთ. გაახარეთ ეს ადამიანი და დაინახოს, რომ ეს არის ორმხრივი სიყვარული. Და იცით როგორ გაიხარდება? მოდით აბა როგორ გხედავთ თქვენ ორივეს მომავალში. მომავალში როგორ გხედავთ თქვენ ორივეს? თქვენ დარწმუნებული ხართ, ა ბატონო, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ადამიანი თქვენგან არ წავა და მოლოდინშიც ხართ თქვენ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ დარწმუნებული ხართ ამაში. აი რო თქვენ, აი თქვენი ზეგავლენის ქვეშ არის მოქცეული ეს პიროვნება, გასვით, იცით რომ არსად და ვერსად ვერ წავა და თქვენს გარდა არავის არ შეხედავს სხვანაირად. თქვენ ის ძალიან კარგად იცით. ეს პიროვნება შესწავლილი გაქვთ ხუთი თითივით. Могли та ეს მეორე ვარიანტით ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. Ай სულ კარგი ინფორმაციები მოდის, სულ კარგი კარტები ამოდის. Сул карги. Ай მიღწევა ბედნიერების სისავსე, მხიარულება. Ай კიდე შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, გამარჯობა, ტრიუმფალური სვლა. Ара, ара, бодиши. Шведиани кверхები ეს არის, იცით რა არის, თქვენ რაღაცა პრობლემა არის. იმისათვის რომ თქვენ ერთად იყოთ, რაღაც უნდა შეიცვალოს, იცით, თქვენს ურთიერთობაში. Და ეს თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის. რაღაცა უნდა შეცვალოთ.
ragața mitgomebi, mitgoma șețvalet, că smeit, ai ragața mentalul toneze, mitgomebi șețvalet, ragața tactica, tkveni sau bristu, arbitri, ragața ceac eteli hartit costa. Isadamieni are, isadamieni de aliangulia, da, am jaunit sau viscusnobe, ai tkvenki, am jaunit. Iți trogorari, zroai, bașom, campetru da na hebenda, bașom, visini ceam o stisa cuia, ise unda campetru, ai se nerțui gad mostisho, ai ase hart, tkven, mis da na hoaze, nerțui gad mogdit, magramara, aracentu am asta, aram jgavnept. Argindat ce mu cargo este avis da paseba, zalia, zedmeti armogi uitet, arda cargo de sadamieni. Ai se tici ceva magdukantuis. Ai să iau ori variante spasuhe. Ძალიან კარგი გაშლა იყო, სხვათა შორის ძალიან კარგი ინფორმაციით. Ძალიან კარგი ინფორმაციით შემოკარგებო პირველიც და მეორე ვარიანტებიც იყო ძალიან ძალიან კარგი, ერთმანეთზე უკეთესი. Მაგრამ პირველ ვარიანტში უფრო მეტი წითელი აგანები იყო. Მოკლედ, ეს ორი ვარიანტი თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Adamieni romelis kveniguli, adamieni romelmats kveniguli daipro, misi pikrebi, interesi, momavlis, perspektiva, visa upret chvenam temaze gaishala dar or variantat. Tkven sinashe iqo Jane Austenis daro, es ulamazesi daro, da imedia ro kesiamunat es informatsia da dae asrulebuliqos tkven tskhorebashi, ai es tkveni chanapikri, ise rogorc ai ak gamochnda daroshi. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ეს არის ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ამ ვირტუალურ სამყაროში სხვანაირად სხვა საშუალება არ არის. Ისე პერსონალურად აროს გაშლა არის ფასიანი. Ეს აუცილებელი, იმიტომ რომ თვითონ ეს ფული არის ენერგია და ამ ინფორმაციის მიღებაში უნდა იქნას გადახდილი რაღაც გარკვეული საფასური. Vinaidan es informația aris zvirpasi. Tkven am informațiit hart sheiaragebuli, anu gaptkhilebuli. Da tsarmoidginet egla personalurat aros gashlis dros, individualurat tkveni shekitvebis saputzolze gaishleba taro. Ai mashin kho individualurat im shekitvebze geknebat tkven informatsia. Gesmit? Ai ase ganskhovdeba sajaro gashlisaban personalurat aros gashla. Ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი მივიდა ბოლოს, თავდება უკვე ჩვენი ეს ტაროს გაშლა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Ორმხრივი სიყვარული, ბედნიერი ოჯახების შექმნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.